მოგესალმებით, ეს გადაცემა ჰეშტეგია დღევანდელ გადაცემას გაუძღობით. ჩვენ მალხაზ რეხუეშვილი და მარი ბოლქვაძე. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ ჰეშტეგებს. დღეს საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელმა თანამდებობის დატოვების შესახებ განცხადება გააკეთა. ვილოცებს საპენსიო რეფორმის წარმატებით გაგრძელებისთვის, ამბობს ლევან სურგულაძე სააგენტოდან წასვლის მიზნად კი ის სხვა გეგმებს ასახელებს და ამბობს, რომ საპენსიო სააგენტო უკვე გამართულად ფუნქციონირებს და ყველა პროცესი დალაგებულია. რა ვიცით აგროვებითი პენსიის შესახებ? სად მიდის ჩვენი ფული და გვაქვს თუ არა გარანტია, რომ სახელმწიფო ჩვენი ხელფასებიდან გადანახულ ფულს საპენსიო ასაკში დაგვიბრუნებს? თორნიკე ჩივაძე, ორგანიზაცია ევროპული არჩევანი საქართველოსთვის, ანალიტიკოსი იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი. გადაცემის მორიგი ჰეშტეგი შენი იდეა ბათუმს. როგორც ვიცით, უკვე გამოვლინდა რამდენიმე ფინალისტი, რა ეტაპზეა კონკურსი და როდის და როგორ მოხდება იდეების რეალიზება, სტუდიის სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. გადაცემის ბოლოს ვაჟა გაფრინდაშვილის ოჯახს უნდა შევეხმიანოთ. უკვე ერთი თვეა ქიმი ვაჟა გაფრინდაშვილი ცხინვალის ციხეშია. ამდრომდე უცნობია, რატომ ვერ ხერხდება მისი გათავისუფლება. უფრო მეტ დეტალს ირინა გაფრინდაშვილი გვეტყვის. ვაჟა გაფრინდაშვილის შვილი, ახალ კი შეუდგეთ უკვე გადაცემას. შეუდგეთ გადაცემას და სანამ პირველ თემაზე გადავიდოდეთ, მანამდე გვინდა შემოგთავაზოთ ვიდეოს ჯულიეტა ბებოს პორტრეტი. ჯულიეტა ბებო ბათუმში პირველი სკოლის წინ უკვე 20 წელია წვრილმანებსა და ტკბილეულს ხიდის წარმოშობით გურიიდანაა. ჩოხატაურიდან კი წამოსვლა მძიმე ეკონომიკური პირობების გამო მოუწია. ჯულიეტა ბებოს ახლაც ბევრი საწუხარი აქვს. ერთ-ერთი მათგანი სწორედ ღირსეული პენსიის არქონას უკავშირდება და მრავალი ხელისუფლების შეცვლის ფონზე ჯულიეტა ბებოს ცხოვრება მაინც ერთ ადგილას დგას. აქვე ამ ვიდეოთი გვინდა დავაანონსოთ რუბრიკა ბრძოლა არსებობისთვის, რომლის ფარგლებში კვირაში ერთხელ მსგავსი ადამიანების შესახებ მოგიყვებით უფრო მეტს. ნახოთ ვიდეო და დაუბრუნდებით ეთერში. ნახოთ. წვიმაში ახლა ბავშვებიც რომ მოდიან, ზოგი იყიდის, ზოგი არ იყიდის, არაფერს ისე შევლე. შუა დღის გამოსვლისას იყიდიან. გარდა იმისა, ახლა დაცვენების პერიოდში ბავშვებს ხო ეცო აქ, გამოდიან, მარა დაცვა ყავს. რომ ახლოს საერთოდ ერთ ვაჭასაც ვერ იყიდიან. Да раукнат, мара рацха майнц цвалебулат. Унда маскнат рацха икнеба. Дгеш хан 5 лари хан 10 лари дагчება майнц цвалебис ими. Амит рамденс унда гавхте. Митхрари. Винис пули гадвихадо, мевчамо. Ту сахши ожахс раме цавадге. Чвен да винме арзрунас, арес ყველა თავისთვის. ვინც არ უნდა მოვიდეს, გინ პრეზიდენტი იყოს, გინდის იყოს, ყველა თავისთვის, ხალხისთვის ვინმეს არ უზრუნდი ამდენი წლის მანძილს. ახანი მე ერთი, კაი 20 წელი ვარ უკვე. 20 წელი. ხო. რომ ახა ამ სკოლასთან. ამ სკოლაში რამდენი ბავშვები გეიზარდა, დაქორწინდნენ და ოჯახთან სოფელში ციტრუსი იყო, რაც ხა იყო და ვირჩენდით თავს მაგითი. ყველაფერ ჩვენ არ უზარალობით. ხო და ვიყავით ჩვენ სახლებში. მე ახლა უნდა ვიჯდე სახლში. ვილას ფეჭდა. ხო და უნდა იყო ის. ხო და წამალში რომ 250 ლარს გადაგახთევიებენ, სახლიზას აღარ დაგჭება რამე, მითხარ. იქნება მაინც დენდის ფულში რომ შევეღით სოფელში, მაგიც კაია. თორემ მეც მე ახანი ვეფერს ვეღარ ვაკეთებ. ავდარია, გлахადარია. ახლა დღეს კიდო ღმერთს მადლობა ამაზე მე თუ არ მეიმატებს. სოფელი ჯობდა, იმიტომ რომ ჩვენ რასაც უკრებდით, ჩაიყო რამე იყო, იმას არ უზარალობდით. კი არ უკრებდით ხელებზე, ახლა მაგრამ ჩნევიან ამგლით ნაკრეფი. იგი ამდენი წლის მანძილზე აღარ გადამივიდა იგი. იმფერად მქონდა ხელები დაჭეხილი, მაგრამ მიდიოდა, მაინც მიქონდნენ, საღდებოდა ჩვენ სახლებში ვიყავით, ფული ქონდა და ვიყავით ასე. მაგრამ რომ ჩავდივარ იქით, აქეთ რომ წამიყვანოს და წამომიყვანოს მარშრუტკა მოძრაობს, 20 ლარი მინდა. ჩამიყვანს სახლამდე და მე წამომიყვანს აქეთ. საცხოვრობთ რა თქვით, რომელ სოფელში? მამათი, ლანჩკუთის რაიონი. შორნაძის სოფელი. შორნაძის სოფელი ცირა იყო. ამ სიბერეში, აქანე უნდა მოვდე, გონია.
და მეტი რა რა გვაქვს მეტი საიქიო კაი ცხოვრება გვაქვს და იმიზავარაგერ ქუჩაში გამოსული ამხნის იგი თუ რა მე ვერ ვთები მე წვალებული ცხოვრება და უიმედობა რასაც ქვია აბა ბიჭებო რა მეყიდეთ ახლა ფილი სემიჩკა კოზინაყი ვილები ღდილები მოიდე დაი საშუალება მინდა რაც რომ ვიარსებო ჩვენ მაგრამ ყველა თავრობა მიცის რომ სოფელი აღარ არის უკვე ხალხი ხალხს აღარ გავს გაწვალებული და გაწამებული ცხოვრება აქვს. რა გინდა ბებო, მოდიდედი? რა იდედი? ლარში მოგცემ ბებო. ისე მაგი ლარ ნახევარ და ორ ლარში იყიდება, ხომ იცი? ხო. აუ ბებო, შენ გიმნაზიაში ხარ ხომ დედი? მე რე გამოხვალ? თუ რა მე ვეტყვი თენგოს, თენგო ამ ბაღნის მაგ ფული და მე რე? ამდენი გა. ლარი მაგ მისაცემ. მიდი ბებო და მოგცემ. ან თუ გაგ ჯიბეში მიეშე. ა ხოდა ორლარიანი მომცან ბაღან. მიდი ბებო და თენგო გამოგიშობს მე. მე დაგიძახებ ახლა. ა. ой. დაუბრუნდით ეთერში, ნახეთ ვიდეო ჯულიეტა ბებოს პორტრეტი და დაიწყეთ დავიწყეთ რუბრიკა ბრძოლა არსებობისთვის გიორგი არობელიძე მუშაობდა გოჩა კვაჭაძესთან ერთად და დავიძრა შემდეგი ჰეშტეგისკენ რომელიც პრინციპში დროზე და კარგად რო გაგვეკეთებია ჯულიეტა ბებოს ახლა არ მოუწევდა მუშაობა საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელმა თანამდებობის დატოვების შესახებ სამეთვალყურეო საბჭოს მიმართა ლეონ სურგულაძე ამ თანამდებობაზე 15 თვის წინ 5 წლის ვადით დაინიშნა. იგი აცხადებს, რომ სააგენტოში ყველა პროცესი უკვე დალაგებულია და მას სხვა გეგმები აქვს. კითხვაზე დააზიანებს თუ არა რეფორმის ნდობას მის მიერ დირექტორობიდან წასვლის გადაწყვეტილება. სურგულაძე ამბობს, რომ ამ რეფორმამ ნდობა უკვე მოიპოვა. არის თუ არა ეს ასე? თორნიკე ჩივაძესთან ერთად ვისაუბრებთ. თორნიკე არის ევროპული არჩევანი საქართველოსთვის ანალიტიკოსი და გვიერთდება. თუმცა სანამ თორნიკეს კითხვებს დავუსვამთ, მანამდე მაყურებელს მოკლედ შევახსენოთ, რას გულისხმობს დაგროვებითი საპენსიო რეფორმა. რეფორმას საპენსიო სააგენტო ახორციელებს სააგენტოს ფონდში 2018 წლის 1 იანვრიდან გროვდება დამსაქმებლის, დასაქმებულის და სახელმწიფოს მიერ შეტანილი თანხა, რომელიც მოქალაქეს საპენსიო ასაკში უკან პენსიის სახით უნდა დაუბრუნდეს. კანონი რეფორმაში ჩართვას ავალდებულებს 40 წლამდე ასაკის დასაქმებულებს, ამ ასაკისევით მოქალაქეებისთვის ნებაყოფლობითია ჩართვა. ამ დროისთვის პენსიო ფონდში 360 მილიონ ლარზე მეტია დაგროვებული. კითხვები თორნიკე ჩივაძესთან უკვე გვაქვს. თორნიკე, საღამოშვიდობის. ხედავთ თორნიკეს. როგორ გესმის ჩვენ? კარგად, კარგად. პირველი კითხვა პრინციპში გავაჟღერეთ თემის შესავალშივე. საპენსიო სააგენტოს დირექტორის მიერ მიღებული გადაწყვეტილება დააზიანებს თუ არა ნდობას ამ ინსტიტუტის მიმართ? ერთ ცირე შენიშნას გავაკეთეთ, ევროპული არჩევანი არ არის, ევროპიან ჯი უნდა გეთქვათ, სავარაუდოდ. ბოდიში მოგვიტევეთ, არა, ვარ ვწერი, ევროპული არჩევანი არის ისა რაღაც სლოგანი, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი პარტიის და მაგიტოვიძახ, თორე არა. აა, ოკეი. არა, უშავდა რომ. ევროპიან ჯის ანალიტიკოს თორნიკე ჩივაძეა ჩვენი სტუმარი. ესე იგი, პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ თვითონ ამ რეფორმას თავად არ ქონია ნდობა და ლეგიტიმაცია. ესე იგი, საპენსიო რეფორმა როცა ტარდებოდა, ან შეგვიძლია ძალიან მარტივად შევადაროთ ორი პროცესი. ერთი ეს იყო საკონსტიტუციო ცვლილებები, რომელშიც ქართული ოცნება ეცადა, რომ სახალხო ლეგიტიმაცია აეგო ახალი კონსტიტუციის მიმართ და აქტიური ესე იგი კამპანია წარმოა რეგიონებში და ესე იგი მოიარა მთელი საქართველო ფაქტიურად ამ რეფორმამ, თუმცა ისეთი ტიპის რეფორმა, რომელიც უკვე ყოველდღიურ ჩვენ ცხოვრებას შეეხება და რომელიც შეეხება ძალიან დიდ კაპიტალს,
აი ესეთ რეფორმაში საფუხაროთ მათ გადაწყვეტეს რომ ლეგიტიმაცია სახალხო არ ჭირდება აი ამ რეფორმას და კვლევები არის ჩატარებული რომელშიც დასტურდება რომ არათუ დღეს ნდობა როცა ეს რეფორმა უკვე შესულია ძალაში არამედ რეფორმამდეც კი არათუ ლეგიტიმაცია სახალხო არ ამ ინფორმაციაც კი არ იყო დასაქმებულთა უმრავლესობისთვის ცნობილი ანუ ამ რეფორმას არ გააჩნია სახალხო ლეგიტიმაცია მიუხედავად იმისა რომ ეს არის ყველაზე ფართო მასშტაბიანი რეფორმა რომელიც ბოლო წლების განმავლობაში გატარებულა ამიტომაც უკვე რაც შეეხება დღევანდელ განცხადებას ну რა თქმა უნდა ყველა ძალიან კარგად ხვდება რომ არ შეიძლება ესე იგი პასუხისგებლობები ესე მოკლე დროში გადადიოდეს უპასუხისგებლობაში და რა თქმა უნდა სახეა ეს ადამიანი ამ საპენსიო რეფორმის გადობის და შესაბამისად ჩდება კითხვები რომ თუ კი ეს ადგილი არ არის დამაკმაყოფილებელი ესე რომ ვთქვათ ისეთი გამოსული კადრისთვის როგორც არის თვითონა როგორც თვლიან ესე რომ ვთქვათ მაშინ რა უნდა იყოს ხო ანუ რა თქმა უნდა აჩენ ზან ესე იგი დიდ კითხვებს ხომ არის ეს ესე იგი თავ რაღაცა თავის დაღწევის საშუალება ესეთ რთულ სისტემისგან და ასე შემდეგ. თორნიკე, ჩაგეკითხებით, ანუ დღეს ფრაზა თქვა ესეთი ლევან სურგულაძემ, ვილოცებს საპენსიო რეფორმის წარმატებით გაგრძელებისთვისო. და დღეს ამ ფრაზაზე აქცენტი გააკეთა პრემიერმა გახარიამაც, დაგპირდა რომ ვილოცებსო. ესე გამოეხმაურა მის განცხადებას. ხომ არ გააჩინა ამ ფრაზამაც ეჭები, რომ სინამდვილეში სულაც არ არის დალაგებული ეს სისტემა, როგორც ბატონი სურგულაძე ამბობს. რა თქმა უნდა გააჩინა რა ანუ ეს რაც ქაოსი არის რა ანუ ეს ამაზე სერიოზული კომენტარების გაკეთება არ შეიძლება აქ არის ესე იგი აქ საუბარი პირველ რიგში კიდევ ახსენა კაპიტალის ბაზარი კიდევ ერთხელ ანუ აქ საუბარია დიდი რაოდენობით კაპიტალზე და როდესაც ჩვენ ვერ ვიღებთ ვერანაირ ესე იგი განმარტებას აი ამ ადამიანისგან საპასიო სააგენტოს ხელმძღვანელისგან თუ რატომ მიდის ანუ ესე იგი რას ნიშნავს სხვა გეგმები აქვს რას ანუ არ არის ეს არასერიოზულია მოკლედ ამაზე ვერ გავაკეთებ ისეთ კომენტარს რომელიც იქნება რაღაცა მწყობრი რა ეს არის არასერიოზული და უპასუხისგებლო სახელმწიფოს ესეთი რიგითი ქცევა არ შეიძლება საპენსიო ფონდის ხელმძღვანელი ესე საუბრებოდეს საზოგადოებას ლამის ნახევარი მილიარდია უკვე აკუმულირებული ამ ფონდში ინვესტიციების გაკეთება ფონდს არ დაუწყია ეგრეთ წოდებული რისკების საბჭო რომელმაც უნდა განსაზღვროს რამდენად მაღალი ან დაბალი რისკის შემცველია ის საინვესტიციო პაკეტი, რომლისკენაც ფული უნდა მიემართოს, ჯერ დაკომპლექტებული არ არის. საპენსიო ფონდის დირექტორი მიდის თანამდებობიდან. თავად ეს რეფორმა რამდენად შეიძლება ჩვენ გქონდეს იმედი, რომ პენსიაზე მე მომიწევს მაგალითად აღება იმ გაზრდილი პენსიის, რომელსაც გპირდებოდნენ თავის დროს. იცით რა, პირველ რიგში ალბათ ნუ რა თქმა უნდა ამას ესე ვთქვათ ესე დადასტურებით არ შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ თუმცა მე არ მიეკუთვნები ამ საპენსიო რეფორმის კრიტიკოსების იმ ჯგუფს რომელიც პირველ რიგში აქ ხედავენ კორუფციის ან ესეთი ტიპის ჩავარდნების საშიშროებას როგორც არის მაგალითად ფულის დაკარგვის საერთაშორისო ბაზრებზე და ასე შემდეგ აქ უფრო ფუნდამენტური კრიტიკა შეგვიძლია ჩვენ წამოვაყენოთ როგორი მიდგომა ქონდა თვითონ სახელმწიფოს ხო თავად სახელმწიფოს როგორი მიდგომა ქონდა არა ჩვენი თავების ადამიანებისთვის მაგალითად არამედ იმ ადამიანების მიმართ რომლებიც მომავალში სოლიდარულობის ნაწილზე საუბრობთ ხო თქვენ ახლა კი ახლა ანუ ყოველწლიურად საქართველოს დაახლოებით 30000 ახალი პენსიონერი ყავს ჩვენ ესე იგი ეს ადამიანები რომლებიც არიან 50 წლის დამის ზემოთ ხო ყოველწლიურად გავლენ ამ ადამიანებს ანუ 30000 ადამიანი გავა ყოველწლიურად პენსიაზე ეს ამ ადამიანებისთვის ეს ანუ როდესაც საუბრობენ ისინი რომ ეს არის მომავლისთვის ეს საპენსიო რეფორმა მომავალში ისინი გულისხმობენ არა 5 წელს არა 10 წელს არა 15 წელს ამეთ გულისხმობენ ჩვენი ასაკის თაობის ადამიანებს ხო არა ვინც 25 წელში გავა და შემდეგ და შემდეგ იმ ადამიანებისთვის, იმ ასობით 1000 ადამიანისთვის, რომელიც მომავალ წლებში გავა პენსიაზე, ეს საპენსიო რეფორმა საერთოდ არაფერს არ ცვლის. და მთავარი ფოკუსი იყო არა ამ ადამიანებზე, არა ამ დაქირავებით დასაქმებულ ადამიანებზე, რომლებიც დღეს ემსახურებიან და ქმნიან ესე იგი საზოგადოებრივ დოლარს, არამედ ეს იყო მთლიანად ორიენტირებული მსხვილ ბიზნესზე, რომელსაც უნდა გაუჩნდეს საინვესტიციო კაპიტალი. ეს არის ფუნდამენტური კრიტიკა
და არა ის თუნდაც რომელსაც ასევე ანვითარებენ რომ სახელმწიფო რატომ აიძულებს მე გადავიხადო საპენსიო შენადანი, ხო? ანუ აი ეს არის ჩემი ფუნდამენტური კრიტიკა, როგორი იყო სახელმწიფოს მიდგომა. სახელმწიფო ამ საპენსიო რეფორმით კიდევ ერთხელ რეალურ პოლიტიკაში გაატარა პრინციპი, რომ ყველამ უნდა იზრუნოს საკუთარ თავზე, ხო? არ არის ესე იგი პენსია ამ შემთხვევაში, საპენსიო დაზღვევა ამ შემთხვევაში არ არის საზოგადოების ზრუნვის საკითხი, ეს არის ინდივიდების ზრუნვის საკითხი და იმ ინდივიდებს, ვისაც არ შეუძლია დააგროვონ ფული, ესე იგი სიგარე მომავლისთვის, მათ ეს იქნება მათივე ბრალი, ესე რომ ვთქვა. თორნიკე, კითხავთ აქ პოლიტიკური ალტერნატივა არ ყოფილა. ანუ საზოგადოების ის ნაწილი, რომლებიც სკეპტიკურად არიან განწყობილი ამ საპენსიო რეფორმის მიმართ, რაღაც ორ მთავარ არგუმენტს ასახელებენ, რომ ერთ-ერთი მოსაზრებით ეს მოდელი შემოთავაზებული მოსახლეობაში უთანასწორობის გაზრდას გამოიწვევს, მეორე ნაწილი ამბობს, რომ ეს რეფორმა ღირსეულ პენსიას ვერ უზრუნველყოფს, რადგან საშუალო შემოსავალი ქვეყანაში ძალიან დაბალი არის, ხო? რა ვერ გათვალეს დასაწყისში აი ამ რეფორმის მიღებისას და თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორი იქნებოდა, ანუ რამდენიმე ვერსია თქვენ უკვე თქვით, მაგრამ როგორი მოდელი იქნებოდა მისაღები საზოგადოებისთვის, რომ არ გაჩენილიყო ეს კითხვები? კი ბატონო, აი მაგალითად რო ავიღოთ, ორივე კრიტიკა სწორია ამ შემთხვევაში. საშუალო ხელფასი შედარებით არის მაგალი ქვეყანაში, თუმცა ეს არ არის მედიანური ხელფასი. ანუ ეს საშუალო ხელფასი სწორედ იმიტომ არის 1000 ლარზე მაგალი, რომ დიდი უთანასწორობა გვაქვს, ხო? ვიღაცა იღებს მილიონს, აბსტრაქტულად ვიზახი ამ შემთხვევაში, ვიღაცა იღებს 500 ლარს ხელფასს და ამიტომ არის რომ საშუალო ხელფასი, თუ იქნებოდა საშუალო ხელფასის რაოდენობის თანხა მედიანური ხელფასს საქართველოს, კიდე შეგვიძლია გვესაუბრა. თუმცა აი მაგალითად 50 წლიდან 55 წლამდე ადამიანების საშუალო ხელფასი არის დაახლოებით 500 ლარი დღეს საქართველოში. ამ ადამიანებს როგორც მინიმუმ 25 წელი დაჭირდებათ ამ რეფორმით, რომ დააგროვონ, რომ მიიღონ იმდენივე პენსია, რამდენიც არის დღეს საბაზისო, მაგალითად 180 ლარი. ანუ 25 წელი ჭირდება ამ ადამიანს, რომ ანუ ამ ადამიანებს დაგროვებისთვის, რომ დღევანდელ მინიმალურ პენსიაზე უფრო მაღალი იყოს ეს ახალი პენსია. შესაბამისად, ამათ ეს დრო რა თქმა უნდა არ აქვთ ამ ადამიანებს 25 წელი და შესაბამისად მათთვის სრულიად აზრს კარგავს, ხო? ეს საპენსიო რეფორმა. დაჭერება უთანასწორობას, რა თქმა უნდა, ეს არის ინდივიდუალური მიდგომა. ამ საპენსიო რეფორმის მთავარი პრინციპი, ანუ დღეს რამდენიც გაქვს შენ შემოსავალი, დაახლოებით ესე იგი შეფარდებით რომ ვთქვათ, იგივე ტიპის შემოსავალი გექნება სხვა შემოსავლის კონესთან მიმართებაში. რა თქმა უნდა, ამ პრინციპს, რომელიც არ არსებობს გადანაწილების პრინციპი, უფრო ამძიმებს უთანასწორობას სიბერეში და მოგეხსენებათ, რომ იმ ადამიანების საჭიროებები სიბერეში უფრო მაღალია, ვისაც ისედაც დაბალი შემოსავალი ჰქონდა შრომის ასაკში, ხო? კი, საბოლოო ჯამში მივიღებთ სურათს, რომ ღირსეული პენსია ექნებათ იმ ადამიანებს, ვისაც ისეთ შემოსავალი ჰქონდათ, რომ პენსია საერთოდ აღარ ჭირდებოდათ თავისთან დააგროვებდნენ. კი, ერთი თემა. ამიტომ ვიძახი, რომ ამ რეფორმის განჯის პერიოდში და ამ რეფორმის საფუძველი საქართველოში არ ყოფილა საპენსიო საკითხი. საპენსიო საკითხი საერთოდ არ დასმულა, აქ პირველ რიგში იყო დასმული კაპიტალის ბაზრის საკითხი. ანუ ეხლა ის შეცვლა არის შესაძლებელი, თორნიკე, გითხარით ბარემ და ბოლოსკენ წავიდეთ. იცით რა არის, არსებობს ხელშესახები ალტერნატივა, რომელიც სოციალ-დემოკრატებს ჰქონდათ წარმოქმნილი პარლამენტში როგორც ალტერნატიული საპენსიო სისტემა და ბექანაცვის რომ ამის გამო დატოვა კიდეც შემდგომ საპარლამენტო ესე იგი უმრავლესობა. ეს არის ალტერნატივა თაობათა შორის სოლიდარობის სქემა, რომელიც მოახერხებს იმას, რომ მასობით 1000 ადამიანს, რომლებიც მომავალ წლებში გავლენ პენსიაზე, ექნებათ მიახლოვებული ღირსეულ პენსიასთან და მზარდი. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ როგორც ესე იგი საზოგადოებამ და უფრო სწორედ დაინტერესებულმა პირებმა ამ საკითხით, იმიტომ რომ ეს არის მომავლის საკითხი, ჩვენი მშობლების საკითხი და ესე იგი საბოლოო ჯამში ჩვენი შვილების საკითხიც, უნდა ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ კვლავ გაიხსნას ფანჯარა ამ რეფორმის. ეს იქნება ძალიან რთული უკვე დაწყებული რეფორმის კვლავ შემოგრუება, თუმცა შეუძლებელი არაფერია. ისტორიას ახსოვს ესეთი მაგალითები, რომ ესე იგი საზოგადოება იღებდა იმას, რაც ეკუთვნოდა, ხო? და დღევანდელი რეფორმა, ეს არის მთლიანად კაპიტალზე ორიენტირებული, ყველაზე მდიდარ შემოსავლიან ფენაზე ორიენტირებული და ესე ვთქვათ, ეს არის საბრძოლველი საკითხი და არ არის ტექნიკოსების საკითხი და ვიღაცა მწოდნე
ვითომ ექსპერტებს, რომლებიც სამწუხაროდ მრავლად არიან და ვითომ აკრიტიკებენ ამ რეფორმას. ერთ ძალიან მოკლედ მინდა ვთქვა, რომ ნაციონალური მოძრაობის ევროპული საქართველოს კიდე რამოდენიმე გამოცემის და ესე ვთქვათ, ესეთი ჯგუფების გირჩის მაგალითად და ესეთი ჯგუფების კრიტიკა ამ საპენსიო რეფორმის არის სრულად არალეგიტიმური და მათ მიერ შემოთავაზებული ალტერნატივები კიდე უფრო უარეს შედეგებს მოიტანდა, ვიდრე ეს არის დღეს. ამიტომ ჩვენ გვჭირდება სოლიდარობაზე დაფუძნებული საპენსიო სქემა, რადგან ჩვენ გვჭირდება სოლიდარობაზე დაფუძნებული საზოგადოება და სახელმწიფო. აი ეს არის, რომ ჩვენ უნდა გავხსნათ კიდევ ერთხელ ფანჯარა რამენაერად ამ რეფორმის უკან შემოგრუნებისთვის და უკეთესი ალტერნატივის მიღებისთვის. თორნიკე, დიდი მადლობა. ევროპიანჯის ანალიტიკოსი, გავასწორებ კიდევ ერთხელ ამ შეცდომას. ანალიტიკოსი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან და ვისაუბრეთ ამ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე. კი, სოლიდარობა, რაც აკლია საპენსიო ფონდს, რომელიც ჩვენ ახლა გვაქვს და თუმცა ცოტა ხანში ალბათ დირექტორიც აღარ ეყოლება. თუ სამეთვალყურეო საბჭო დაუკმაყოფილებს განცხადებას. თუმცა დღეს მოვისმინეთ ნათია თურნავას განცხადება, რომ ვერ უნდა ცვლიდეს შიგთავში, აი ორგანიზაციულად ვერაფერს დირექტორის გათავისუფლება, იმიტომ რომ ეს ორგანიზაცია შედგება სხვადასხვა რგოლებისგან, რომლებიც არის დაკომპლექტებული პროფესიონალებით და იმედს გამოთქვამს მინისტრი, რომ მხოლოდ დირექტორის შეცვლით ბევრად ვერაფერი შეიცვლება, თუმცა ნახოთ, იქნებ არც დაუკმაყოფილონ. არც დაგვიბარა მე ერთერთ ადამიანს. არც დაუკმაყოფილონ, იმიტომ რომ თვითონაც განაცხადა ლევან სურგულაძე, რომ თუ მეტყვია, რომ მე კიდევ საჭირო ვარ, დავრჩებიო, არ ვიცით, ნახოთ რა მოხდება. ნახოთ, იანვარში გაირკვევა ეს ყველაფერი და ჩვენ დავიზრდეთ შემდეგი თემისკენ. ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილი უკვე ერთ თვეზე მეტია უკანონო ტყვეობაში ხავს საოკუპაციო რეჟიმს, შეიძლება ეს შეფასებაც მიეცეს. ჩვენ არაერთი განცხადება ვნახეთ ხელისუფლების მხრიდან იმასთან დაკავშირებით, რომ აი დღეს გათავისუფლდება 2-3 დღეში და ასე შემდეგ. რა ეტაპზეა ახლა პროცესი? ბრიფინგი ვნახეთ დღეს ექიმის ოჯახის, ირინა გაფრინდაშვილი, ვაჟა გაფრინდაშვილის შვილი შემოგვიერთდება და მასთან ერთად ვისაუბრებთ ამ ყველაფერზე. გესმით ჩვენი ირინა? მოგესალმებით ირინა. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პრინციპში ჩვენ ვისაუბრეთ დაახლოებით 10 დღის წინ, ხო, ამ საკითხზე და მაშინ არსებობდა რაღაცა მოლოდინები, რომ იქ ჟენევის ფორმატი, იქ კაბაშიძე კარასინი, მათ შორის დაპირება ვნახეთ ჩვენ რეინტეგრაციის მინისტრისგან, ხო, რომ ქეთევან ციხელაშვილისგან, უბრალოდ თითქმის აი ყველა მაღალი რანგის პოლიტიკოსმა გააკეთა ამასთან დაკავშირებით განცხადება და ისინი რაღაცა იმედს გამოთქვამდნენ, რომ მალე მოხდებოდა ექიმის გათავისუფლება. თუმცა დღეს პრეზიდენტის განცხადებაც მოისმინეთ, ის მიმართავს საერთაშორისო თანამეგობრობას, ორგანიზაციებს, რომ ჩაერთონ და რაღაცა ეს პრობლემა რომ მოგვარდეს. უპირველესად მე მინდა გითხოთ, თუ გაქვთ ინფორმაცია, როგორ არის ბატონი ვაჟა, მის ჯართველობის მდგომარეობის შესახებ თუ გაქვთ ინფორმაცია და შემდეგ უკვე გადავიდეთ იმაზე, რა კითხოთ უკვე დაგისვით. დიდი მადლობა პირველ რიგში ჩართვისთვის. ჩვენ ინფორმაცია ბოლო რაც გვაქვს არის 28 ნოემბრის, როდესაც წითელმა ჯვარმაში მოახერხა შევიდა და ფიზიკურად ნახა ცხინვალის ციხეში მამა. მათი გადმოცემით ნორმალურად არის ფიზიკური და ჯანმრთელობის მხრივ ნორმალური მდგომარეობა. მას შემდეგ უშუალო კონტაქტი ამ წითელი ჯვრის მეშვეობით აღარ ჰქონია. ერთადერთი აქტიურდება ცხელი ხაზი და მათი მონაცემებითაც ფიზიკურად ნორმალური მდგომარეობა აქვს. თქვენ დღეს ბრიფინგი გააკეთეთ, რომელზეც საუბრობდით იმაზე, რომ ხელისუფლებამ უნდა გადადგას ქმედითი ნაბიჯები, წინააღმდეგ შემთხვევაში გექნევათ პროტესტი ამ ყველაფრის მიმართ. რას აკეთებენ და რას არაკეთებენ ხელისუფლების წარმომადგენლები და შეუძლიათ რომ გააკეთონ ამ ვითარებაში, რო გითხრათ? ანუ ჩვენი მთავარი მოთხოვნაა, რომ ყველა ბერკეტი გამოიყენონ მაქსიმალურად და დააჩქარონ ეს პროცესები, ვინაიდან როგორც დღეს უკვე აღნიშნეთ ბრიფინგზეც, პირველი დღიდან, დაკავების პირველი დღიდან გვესმის სულ ეს 2-3 დღე. და დღეს უკვე ერთი თვეა, რაც мама ცხინვალის რეჟიმის მიერ ტყვეობაში იმყოფება და რეალურ შედეგს ვერ ხედავთ. სწორედ ამიტომ გვინდოდა ხაზი გაგვესვა, რომ თუ არის შესაძლებელი კიდევ დამატებით ნებისმიერი ბერკეტის ჩართვა, რომ ეს გამოიყენოს ხელისუფლებამ. ჩვენ იმასაც აღვნიშნავთ, რომ პირველი დღიდან ყველა აქტიურად არის ჩართული. სამწუხაროდ ჩვენ რო ვიცოდეთ, რისი გაკეთება შეიძლება
რომ ვაჟა გამოვიდეს და გათავისუფლდეს, რა თქმა უნდა, ამასაც ვიტყოდით. ანუ ეს უფრო სახელმწიფოს პრეროგატივა, ასე რომ ვთქვათ. და მთავარია ჩვენ ახლა მოლოდინი რაც გვაქვს არის ის, რომ ხვალი წყება ჟენევის მოლაპარაკების ფორმატის მორიგი რაუნდი ჟენევაში და იქ რომ აქტიურად დაისვას ეს საკითხი და მოითხოვონ ვაჟას უპირობო და სწრაფი გათავისუფლება. Ირინა, დღეს აი პრეზიდენტის განცხადება ჩვენ ვახსენეთ. მიუხედავად იმისა, რომ რაღაც განცხადებები კეთდება, იმედს გამოთქვამენ, აი რაღაცა შედეგი მაინც ჯერ ვერ დადგა, ხო, ერთი თვე გავიდა. პრეზიდენტის დღევანდელი განცხადებაც რაღაც აი ეს ამ უიმედობას ხომ არ ამძაფრებს, რომ რაღაც სახელმწიფოს, აი ჩვენ სახელმწიფოს რაღაც თავის დონეზე არ შეუძლია ამ პრობლემის მოგვარება და ისინი ელოდებიან კიდე რაღაც დამატებით სიგნალს, ნიშანს და ასე შემდეგ. თქვენ რაში ხედავთ გამოსავალს, ანუ თუნდაც სახელმწიფოს კონტექსტში და ნუ დანარჩენი არ მოლოდინებზე ჟენევის ფორმატზე უკვე პრინციპში თქვით უკვე. მაქსიმალურად უნდა მოხდეს ზეწოლა საერთაშორისო დონეზე, ჩვენი აზრით ეს არის მნიშვნელოვანი, რომ მოხდეს მისი სწრაფი გათავისუფლება. იმ ადამიანების, ვინც ამ გადაწყვეტილებას იღებენ არ იღებენ, ისინი უნდა შევაწუხოთ მაქსიმალურად და დავაჩქაროთ. და კიდე ერთი ამბავი, ჩვენ ხედავდით მთელი ამ დროის განმავლობაში, რაც ვაჟა გაფრინდაშვილი არის უკანონო ტყვეობაში საოკუპაციო რეჟიმის მხრიდან, ჩვენ ხედავდით უამრავი ადამიანის სოლიდარობას ბატონი ვაჟასადმი, განსაკუთრებით მისი კოლეგების აქციები მახსენდება. თუ აქვს რაიმე გავლენა ამ სამოქალაქო აქტივიზმის პროცესზე, თუ პროცესზე არა, თავად ოჯახის მდგომარეობაზე თუ აქვს გავლენა იმ თანაგზნობას და მხარდაჭერას, რასაც ავლენენ ბატონი ვაჟას კოლეგები და არამარტო. ჩვენი აზრით უშუალო ზეგავლენა გათავისუფლების პროცესზე შეიძლება არ ქონდეს ამას, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ეს მხარდაჭერა და სოლიდარობა, რასაც ყველა საერთაშორისო მასშტაბით ადგილობრივადაც ჩვენი მეგობრები, ახლობლები, სრულიად უცნობი ადამიანები გამოხატავენ. რა თქმა უნდა, გავლენა აქვს იმ მხრივ, რომ ეს გასცდა საქართველოს ფარგლებს და უკვე საერთაშორისო მასშტაბით შეგვილია ვახსენოთ, თუ რა პრობლემები გვაქვს ჩვენ საქართველოში, რა მდგომარეობაში ვართ ჩვენ და რამდენად არის საჭირო ქმედითი ნაბიჯების გადადგმა, თუნდაც იმისთვის, რომ სწრაფად მოგვარდეს ეს მდგომარეობა, სწრაფად გამოუშვა ვაჟა და სამომავლოდ ვთქვათ მსგავსი ფაქტები ამ. Ирина, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. წარმატებას გისურვებთ თქვენ და რა თქმა უნდა, გისურვებთ, რომ უსურვებთ ქვეყანას, რომ ვაჟა გაფრინდაშვილი მალე იყოს უკვე გათავისუფლებული და გარეთ. ისე ჩვენი მხარდაჭერა ბატონ ვაჟას და დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ჩვენ ვეცდებით, რომ პერიოდულად შეგეხმიანოთ ხოლმე მოვლენების განვითარების შესახებ. ირინა გაფრინდაშვილი, ვაჟა გაფრინდაშვილის შვილი იყო ჩვენი Skype სტუმარი და შეგვიძლია დავიძრათ ახლა. ბოლოსკენ რაღაც ესეთი მსუბუქი და საინტერესო თემა შემოუნახეთ. ჭარტი, ძაღლების პარკი, ელექტრონული შთაბეჭდილებათა წიგნი, ქუჩის კალათბურთი, ბათუმი დოტს, ქართული ჭიდაობის ნახევრადღია ტიპის საჭიდაო მოედანი. აი ეს არის ის 6 იდეა, რომელიც კონკურსში მონაწილე სხვა იდეებს შორის შეარჩიეს. ამ ეტაპზე კი ეს პროექტი გამარჯვებისთვის იბრძვის. თქვენი ფავორიტი იდეის მხარდასაჭერად ონლაინ ხმის მიცემა არის შესაძლებელი. ჩვენ საუბრობთ პროექტზე, თქვენი იდეა ბათუმს. შევახსენოთ მაყურებელს, რომ იდეების დაფინანსებისთვის 2020-ის ბიუჯეტში გათვალისწინებულია 900 მილიონი ლარი, საკმაოდ სოლიდური ციფრია. ამიტომ მნიშვნელოვანია სწორად განისაზღვროს, რა იდეები განხორციელდება და რას მოხმარდება ხალხის ფული. სწორედ ამ თემაზე სასაუბროთ დღეს ჩვენ სტუდიაში შემოგვიერთებიან ნინო ჩხაიძე და აკაკი გვიანიძე. მოურჩანდით მეგობრებო სტუდიაში? მოურჩანდით. ნინო ჩხაიძე არის სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტიდან, აკაკი გვიანიძე არის ბათუმის მერიის წარმომადგენელი დღევანდელ გადაცემაში. ჩვენ ამ პროექტთან დაკავშირებით უკვე ყავდით სტუმრად, თქვენ იყავით. წინამოწევის იდეა ბათუმი იყო, ხო? წინამოწევის იდეა ბათუმი იყო, თუმცა ეს რაღაც დასაწყისი იყო ამ პროექტის და ახლა საინტერესო არის ბუნებრივი რაღაცა მიმდინარეობა, როგორ მიდის პროექტი. ჩვენ ვადევნებთ ონლაინ თვალს, რომ რაღაცა უკვე
გამოარჩიეს პროექტები, რაღაცებმა მოწონება დაიმსახურა, ეხლა რაღაც ონლაინ სივრცეში გადაინაცვლა ამ ყველაფერმა. რა ეტაპზეა გითხარით? პრინციპში ჩვენ თქვით, რომ ეხლა რაღაც 6 მნიშვნელოვანი ვიდეა გამოირჩა და ხმის მისცემა არის შესაძლებელი. კიდევ რა ხდება? კი ბატონო, მოგესალმებით პირველ რიგში, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. მიხარია რომ ეს გადაცემა ეთერში არის და დარწმუნებული ვარ დიდი ხანი იქნება ასეთ ტიპის გადაცემები ჩვენს ეთერში. რაც შეეხება ამ პროექტს, ჩვენ გვაქვს ბევრი კარგი სიახლე, ძალიან კარგი სიახლეები შეიძლება ითქვას. პირველი ის არის რომ ჩვენ საპილოტო პროექტი, როდესაც ჩვენ ვიყავთ მასში მიმდინარეობდა ეს პროექტი, საპილოტო პროექტი დასრულდა პირველი ეტაპი, გამარჯვებულ პროექტების გამოვლენა და მათ შორის ერთი შესრულდა, დანარჩენებზე მიმდინარეობს მუშაობა, იმიტომ რომ იცით რომ უფრო ინფრასტრუქტურული პროექტი იყო ის ორი, ამიტომ მას დრო ჭირდება რა თქმა უნდა. რაც შეეხება ახალ ეტაპს, ჩვენ გამოვაცხადეთ ახალი ეტაპი 2020 წლის ბიუჯეტის ფორმირება მოქალაქეების მიერ. პირველი კარგი სიახლე, რაც მოქალაქეებს მინდა უთხრა, 120000-ის ნაცვლად უკვე 9.5 მილიონი არის და ჩვენ გეგმავთ, რომ მოქალაქეთა ჩართულობის პარალელურად ეს ბიუჯეტი გაიზარდოს ყოველწლიურად, ყოველწლიურად უფრო მეტი იყოს მოქალაქეების მიერ დასაგეგმი ბიუჯეტის წილი ბათუმის მთლიან ბიუჯეტში. რაც შეეხება მეორე კარგ სიახლეს, ეს არის ის, რომ ამდენიმე დღის წინ ჩვენ გახვდით თბილისში, სადაც იყო საერთაშორისო კონფერენცია და შეხვედრა, სადაც ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა ქალაქ ბათუმის გადასცა სერტიფიკატი და უკვე სერტიფიცირებული მუნიციპალიტეტი არის და ამ სერტიფიკატის თავი არის ის იყო რომ ჩვენ ჩავატარეთ საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობაში სრულად შესაბამისი არის ჩვენ მიერ ჩატარებული მონაწილეობით ბიუჯეტირების პროცესი საერთაშორისო სტანდარტებთან. მოიხსენოთ რომ ეს ყველა განვითარებულ ქვეყანაში თითქმის დანერგილი არის მსგავს ტიპის ბიუჯეტირება, შესაბამისად ის რომ ჩვენ შევესაბამებით ეს არის რა თქმა უნდა ძალიან დიდი აღიარება. რაც შეეხება კონკრეტულად ამ პროექტებს, ხმის მიცემა არის 21 დეკემბრამდე, შესაბამისად მოქალაქეებს კიდევ ერთხელ მოუწოდებთ რომ აქტიურად ჩაერთონ ხმის მიცემის პროცედურაში, არ დაიზარონ რეგისტრაციის გავლა, არ დაიზარონ ხმის მიცემა, იმიტომ რომ ამის პარალელურად ხდება, რა თქმა უნდა, ბიუჯეტის ზრდა ერთ მხრივ, ანუ უფრო მეტი თანხის თანხის დაგეგმა შეიძლება მოქალაქეებს მომავალ წლებში და მეორე რა თქმა უნდა ის რომ მოქალაქეთა ჩართულობა და მოქალაქეების აზრის გათვალისწინება ეს უნდა იყოს თითოეული თვითმმართველობის მიზანი, შესაბამისად ჩვენი მიზანიც ეს არის და ეს პროექტები რაც შემოიცა გამარჯვებული და დამარცხებული პროექტი კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო არ არსებობს. ეს პროექტები ყველა აძლევს ჩვენ მერიას, აძლევს კი მიმართულებას აძლევს მერიას რომ ის იმ პროექტების მიხედვით მოხდეს გათვალისწინება. უნდა გითხოთ რაღაც, ანუ ნინოს ალბათ შერჩევის კრიტერიუმებზე უნდა გითხოთ, თუმცა მანამდე მინდა გითხო ხმის მიცემის პროცესზე. მე თვითონაც ვცადე ონლაინ ხმის მიცემა და სოციალურ ქსელში ბევრგან შემხვდა რომ რაღაცა გარკვეული სირთულეები ახლავს, ძალიან ბევრი ეტაპი არის გადასალახავი, ამიტომ რაღაცა ზოგს ეზარება ხმის მიცემა, ზოგივე რეგისტრირება და ასე შემდეგ. რატო არჩიეთ ესეთი რთული მექანიზმი ხმის მისაცემად? კი ბატონო, ძალიან კარგი არის ეს კითხვა და ამისთვის, იმიტომ რომ ამაზე არის კითხვები რა თქმა უნდა. პირველში მინდა გითხრათ რომ სირთულე არ არის, იმდენად რთული არ არის, რამდენადაც აქ არის მოთხოვნების სტანდარტები, ბათუმმა თავიდანვე აიღო მაღალი სტანდარტი, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენი პერსონალური მონაცემები, რომელსაც თქვენ უზიარებთ ქალაქ ბათუმის მერიას, იქნება აბსოლუტურად დაცული. და ჩვენ აბსოლუტურად დარწმუნებულები ვართ, რომ თქვენ როდესაც ხმას მიცემთ ჩვენ პლატფორმის მეშვეობით, ნამდვილად თქვენ ხართ და თქვენ პირადი მონაცემებით არ სარგებლობს ვინმე სხვა. ანუ აქ შეუძლებელი არის ეგრეთ წოდებული ბოტებით ხმის მიცემა და ისეთ პროექტების გამარჯვება, რომელიც რეალურად ბათუმებს არ აურჩევთ. სირთულე არ არის, ანუ გაგიხსნით, ძალიან მარტივად ხდება ხმის მიცემა. პირველი ვარიანტი ეს არის, თუ თქვენ გააქვთ ID ბარათა ათი სამკითხველი, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ ელექტრონულად თქვენ დარეგისტრირდეთ და მიცეთ პირდაპირ ხმა, ან ერთჯერადად მთელი ამ პროექტის განმავლობაში და ეს პროექტი წლების განმავლობაში გაგრძელდება, მხოლოდ ერთხელ მოგიწევთ ჩვენ სერვის ცენტრში მობრძანება, რეგისტრაციის გავლა და თქვენ უკვე ავტომატურად მიიღებთ თქვენს ელფოსტაზე და ტელეფონის ნომერზე შესაბამის მომხმარებლის სახელსა და პაროლს და ამის შემდგომ უკვე აღარასდროს აღარ იქნებათ პირდაპირ შეხება ჩვენთან, შეგიძლიათ უკვე სახლიდან გავუსვათ გაგდა. ამიტომ მინდა ვთქვა რომ ვისაც არ აქვს ელექტრონული ხელმოწერა, კი არა, სახლიდან გავუსვათ შესაძლებელია, უბრალოდ მაშინ დაგქონდეთ ID ბარათი, როდესაც თქვენ იუსტიციის სახლში იღებთ ID ბარათს, შეგიძლიათ ბარათი სამკითხველიც აიღოთ და ამის შემდგომ უკვე არანაირი პრობლემა არ არის სამხრივ. უბრალოდ აუცილებელია, რომ თქვენი მონაცემები იყოს დაცული და დარწმუნებული ვიყოთ, რომ ვინც აძლევს ხმას, ნამდვილად ეს არის ადამიანი და ვინ არ აძლევს, ვიღაც პირად მონაცემები. მიზეზი გასაგებია. ეწირება. კი, მაგრამ მოქალაქე მინდა თქვა სიამაყით, რომ ბევრი მოქალაქე უკვე დარეგისტრირდა და ვიცი ეს პროცესი გრძელდება. ჩვენ ძალიან გაგვიხარდება, თუ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩაერთვება ამ პროექტში. წელს როგორ განსაზღვრავდით რა პროექტები უნდა შეგერჩიათ? აი თქვენ რო უყურებდით პროექტს, როგორ ამბობდით რომ აი ეს გვინდა, ეს არ გვინდა? მე ვნახე შარშანდელი ერთ-ერთი ფინალისტიცა, ხო? ჭარტევი ხო შარშანაც იყო? ჭარტეგი შარშანაც იყო. კი, შარშანაც იყო. ხო, ან როგორ განსაზღვრავდით წელს, რომელი იქნებოდა ფინალისტთა შორის? შერჩევის კრიტერიუმები გასული წლის მსგავსად იყო ერთი და იგივე. ეს აუცილებლად უნდა ყოფილიყო მუნიციპალური კომპეტენციის ფარგლებში და პირველადი შერჩევა განახორციელა სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოს წევრებმა.
ამიტომ ეს პირველი საფეხური იყო, რაც თქვათ იყო რამდენიმე, თუმცა ისევ მოქალაქეების მიერ შერჩეულ ადამიანებზე დამოკიდებული დანარჩენი ისევ მოქალაქეთა მიერ ხდება. და რამდენად მნიშვნელოვანია მოქალაქის მონაწილეობა ამ პროცესში, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ, რომ რაღაცა მოქალაქეები უნდა ჩაერთონ თვითონ და ძალიან ბევრი ბრტყელ ფრაზას გავიგონებთ ხოლმე, აი ამ პროექტის მაგალითზე რო აგვიხსნათ, რატომ მნიშვნელოვანი მოქალაქის მონაწილეობა მათ შორის ბიუჯეტირების პროცესში? სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი წლებია მუშაობს ამ მიმართულებით და სწორედ ეს, ასე ვთქვათ, ამ ინშენი იდეა ბათუმის ფარგლებში USAID და დემოკრატიული ინიციატივის მხარდაჭერით ხორციელდება ჩვენი მხრიდან მოქალაქეთა, ასე ვთქვათ, ინფორმირება. სწორედ ამიტომ ჩვენ ეხლა ამ ეტაპზეც მიმდინარე კვირაში გვაქვს დაგეგმილი უშუალოდ ტერიტორიულ ერთეულებში ეს იდეა ავტორები მიყვავს, ადგილობრივ მოსახლეობას ვაცნობთ, ასე ვთქვათ, და ვეხმარებით იმაში, რომ აი თუ ვთქვათ, არც ტელევიზია, არც ინტერნეტი და მსგავსი რაღაცა, ანუ არ გამოდგა ეფექტური პირადი შეხვედრის საფუძველზე, მაინც მოხდეს, ასე ვთქვათ, მათი ჩართულობა. Ну, დღესდღეობით უკვე დარეგისტრირებულია 2209 მოქალაქე და უკვე მიმდინარე იდეებიდან მისცა დაახლოებით бит, ано 100 хма უკვე არის გადანაწილებული ამ 6 პროექტზე. ნინო, უნდა კითხოთ და პრინციპში აკაკესაც შეიძლება რომ იგივე კითხვა დაუსვა. ანუ ხშირად არის ხოლმე გესმის და ამაზე თუ სწორად მახსოვს რა ჩვენ თქონდა გამოკითხვა, რომ მოქალაქეებს აქვთ რაღაცა ესეთი უნდობლობის, არ მინდა დავარქვა, რაღაც გულგრილობის განცდა, რომ აი ჩვენ ვინ გვეკითხება რა ბიუჯეტის დაგეგმვა, ან ეხა ვინც უნდათ იმ იდეას გაამარჯვებინებენ მაინც. აი ამ მიმართულებით თუ მუშაობთ, როგორ მოიპოვოთ ადამიანების ნდობა, რომ მათი იდეები მართლა ძალიან მნიშვნელოვანია და მართლა რეალურად არის შესაძლებელი, რომ ბიუჯეტის განსაზღვრის და დაგეგმვის პროცესში მიიღონ ადამიანებმა მონაწილეობა. ანუ ჩვენ წინა წლების გამოცდილება გვაქვს და წლიდან წლამდე რაღაცა სურათი დიდწილად არ იცვლება, ხო? მოქალაქეები მაინც არ არიან აქტიურები და რა კეთდება ამისთვის? თქვენ გვითხარით დარბაზები გაქვთ, სამოქალაქო დარბაზები, რამდენად ხართ ადმინისტრაციულ ერთეულებთან კავშირში და კონტაქტში საზოგადოებასთან და თქვენ მითხარით მერი არას აკეთებს ამ მიმართულებით? ჩვენ როგორც ასე ვთქვათ, სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები მაქსიმალურად ვცდილობთ რეალური მაგალითებით დავანახოთ მოქალაქეებს, რომ ჩვენს მიერ გადადგმული თითეული ნაბიჯი ცვლის ჩვენს რეალობას. ანუ ამისი ასე ვთქვათ, ცოცხალი მაგალითი არის ზუსტად ის, რომ ეს 6 პროექტი რაც გავიდა, გავიდა მხოლოდ იმიტომ, რომ თვითონ ავტორების აქტიურობა და მათი ინიციატივის, ასე ვთქვათ, შესაბამისობა იყო პროექტის მოთხოვნებში. რაც შეეხება იმას, რომ მოქალაქეებს, ასე ვთქვათ, რამდენად ეზრდება თუ, ასე ვთქვათ, მცირდება ნდობა ზოგადად მსგავსი პროექტების მიმართ, ფაქტია ის, რომ, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად უფრო აქტიურობენ და რაოდენობა რეგისტრაციისა და, ასე ვთქვათ, ჩართვის მსურველთა რაოდენობა იზრდება, ასევე ხშირად ისმის კითხვა, აი მომდევნო წელს როდის გამოცხადება, რომ აი ვისაც გამორჩა მიმდინარე წელს, რომ დარეგისტრირდეს, ეს ყველაფერი ნელ-ნელა ალბათ ამაღლებს ჩვენს ამქალაქო კულტურას. აკა თქვენს გვითხარით, აი გენდობა თუ არა მოსახლეობა და მოქალაქეები გენდობიან თუ არა, თუ გაქვთ რაიმე კვლევა დაკვირვება გაკეთებული? Ну, საერთო ფონი გასაგები არის, პრინციპში ეს დამოკიდებულება ქვეყანაში რა თქმა უნდა არსებობს, რომ არა მხოლოდ სახელმწიფო ორგანიზაციების, ზოგადად ორგანიზაციების მიმართ ნდობის ხარისხი და ეს არის ჩვენი მთავარი გამოწვევა, რომ ნდობის ხარისხი ავამაღლოთ და პირველი სწორედ ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო ამ კუთხით გადადგმული მონაწილეობით ბიუჯეტირება, როდესაც მოქალაქემ პირადად ირწმუნა უკვე თავისი ძალა და თავისი შესაძლებლობა და სწორედ ის იმ წინა კითხვიდან გამომდინარე, რომ არ არის შესაძლებელი, რომ ვიღაცა ჩამოიაროს, რაღაცა ფურცლით შეაგროვოს, ვიღაცის ხელმოწერები ან ვიღაცის სახელით ისარგებლოს, ეს შესაძლებლობაც გამოიწვეთ, ეს პირდაპირ უკვე იმ თითოეული ინდივიდის, თითოეული მოქალაქის მნიშვნელობას გაცილებით ამაღლებს, რომ შეუძლებელი არის თქვენი მონაწილეობის გარეშე ვინმე თქვენი ხმით ისარგებლოს, ასე ვთქვათ. ანუ ამ ხრივ ძალიან ბევრი არის კიდე სამუშაო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბათუმში თუმცა თუ მოქალაქების ინტერესი არ არის რეალურად მოქალაქე ჩაერთოს და არა თუნდაც არ მოხდეს რაღაცა მერის სამსახურში დასაქმებული ადამიანის მობილიზება ხმის მიცემისთვის, ხო? ანუ ესე ძალიან რეალური, აი ამ ნაწილში გეკითხებით, რომ რამდენად ხერხდება, რომ მოქალაქეები იყვნენ დაინტერესებული ხმის მიცემ
მოცემით და არა სხვა გზით მოგროვდეს ეს ხმები. კი, და სწორედ მაგიტომ ამბობთ, რომ სოთაშორის მინიმალური არის რაოდენობა მერიდან რეგისტრირებულების, იმიტომ რომ ჩვენ სპეციალურად არ ავიღეთ ეს, რომ მოდი ვარეგისტრიროთ ჩვენ მერის თანამშრომლობა, სტატისტიკა გავზარდოთ, არა, პირიქით მინდა გითხრათ, რომ პროექტის ავტორები განსაკუთრებით დაინტერესებული არიან და აქ მინდა ხაზი გაუსვათ და მადლობა გადაუხადოთ პროექტის ავტორებს, იმიტომ რომ მათ ამითგან არანაირი პირდაპირ სარგებელი არ აქვთ ფინანსური ან ასე შემდეგ, ანუ ისინი დაინტერესებულია თავიანთი იდეის გასვლით, რომელიც შემდგომ ბათუმს გამოადგება და შესაბამისად ისინი აქტიურობენ და მათ მოყავთ ძირითადად მოქალაქეები, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა თქვენი ტელევიზიის საშუალებითაც ვისარგებლო და მიმართო მოქალაქეებს, რომ ერთი მისვლა 5 წუთის დახარჯვა ეს ნიშნავს, რომ სამომავლოდ მერის ყველა პროექტი იქნება ჩართული, არასდროს აღარ დაგჭირდებათ მეორეჯერ მისვლა და რეგისტრაციის გავლა და უკვე ნებისმიერ სხვა პროექტებში, რომელიც მომავალშიც შემოგთავაზებთ ბევრს ელექტრონული მმართველობის მიმართულებით, შეძლებთ ჩართვას. თავარი არის, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის თქვენი პირადი მონაცემების დაცვა შესაბამისად და თქვენი ხმაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, შესაბამისად გთხოვთ, რომ ეს რამდენიმე წუთი გამონახოთ, სულ რაღაც 2 წუთიანი პროცედურა არის და თქვენ იღებთ მომხმარებლის სახელს პაროლს და შემდგომ ჩვენგან დამოუკიდებლად აკეთებთ ყველაფერს, რაც თქვენ გსურთ. ერთი კითხვა მაქვს კიდე. მე უბრალოდ დავაკონკრეტებდი კიდე ერთ შესაძლებლობას, რაც მოქალაქეებს აქვთ, ასე ვთქვათ, მარტივად დარეგისტრირდნენ და მისცენ ხმა. ეს არის სერვის ცენტრებში და მერია მუშაობს 6 საათამდე, მაგრამ არიან ადამიანებსაც 6 საათამდე, ასე ვთქვათ, თვითონაც დაკავებულები არიან, ამიტომ ჩვენ ვაკეთებთ ხმის მიცემის შაბათს, რომელიც 14 დეკემბერს გამართება და იქნება თანამედროვე ხელოვნების სივრცეში, სადაც ასევე წარმოდგენილი იქნება 6-ვე იდეა თავის ავტორთან ერთად და უფრო დაკონკრეტება თუ დაჭირდებათ მოქალაქეებს, უშუალოდ პირველადი წყაროდან მიიღებენ ამ ინფორმაციას. ასევე დაიწყება დილიდან და იქნება შუა ღამემდე, ასე ვთქვათ, ძალიან გვიანაც შეუძლიათ რომ მივიდნენ და რეგისტრირდნენ და იქვე შეარჩიან ხმა, ამიტომ ვეპატიჟებით ზვიად გამსახურდიას ერთი, ასე ვთქვათ, დრო 5 მისამართზე თანამედროვე ხელოვნების სივრცეში. აი სადაც ბათუმის ჩაბეტონების აქციებზე იყრიბებიან ხოლმე, იქვეა ეს ადგილი. კიდე ერთი კითხვა, რომელიც მინდა დამესვა აკაკი შენთვის, არის რომ უფრო მერიის პოზიციაა პრინციპში განგრძობითობაზე, ხო, იმიტომ რაღაცა გავაკეთე და დავანებე მერე თავი, არა, ხო, მაგრამ იგივე ჭარტი თუ მოვხატე, მერე წაიშლება და რამდენად არის მერე ამ ზადრო, ან ძაღლების პარკი თუ გავაკეთე, მოულაჭირდება მერე, ხო, ამ ყველაფერში რამდენად არის მერია ზადრო მოქალაქეების მიერ მიღებული რაღაცა პროექტები საკუთარ თავზე აიღოს მერე შემდგომში განხორციელება და შუა გზაზე არ მიატოვოს დროში, როგორ ხედავ ამ პროექტის იდეას? რა თქმა უნდა, პირველ რიგში ძალიან ბევრი კარგი იდეა არის შემოსული, ალბათ რაც თუ იქნება შემდეგ ამ იდეებზე საუბრის დროს. რაც შეეხება მერის პოზიციას, მერის პოზიცია რა თქმა უნდა არის ის, რომ ქალაქში თუ რაიმე გაკეთება შემდგომში, რა თქმა უნდა, ამის მოვლა პატრონობას აბსოლუტურად თავზე იღებს და იცით, რომ ბევრი სკვერი არის, რომელიც სასრულის მერია, სამსა, რა თქმა უნდა, ერთი სკვერით მეც მოვლის. ამაზე არ არის, ამის პრობლემა არ არის, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად მთლიანად მივხვდებით თელ ინფრასტრუქტურას, რაც არის ქალაქში. რაც შეეხება პროექტის განგზობითობას, ასევე ეს უკვე მიღებული არის საკანონმდებლო დონეზეც დარეგულირებული არის, სამის აქტებიც არის მიღებული, ამიტომ ეს პროექტი წლების განმავლობაში, რაც სანამდე მერია იქნება დარწმუნებული, ეს პროექტი კიდევ უფრო თუ გაძლიერდება და კიდევ უფრო მეტ უკეთეს, ასე ვთქვათ, ფორმებს თუ გამოვნახავთ და ასე მინდა მოქალაქეებს მოუწოდო, რომ კარგად გადახედონ პროექტებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პროექტი არის, ეს 6 პროექტი რაც არის წარმოდგენილი, ძალიან გამოადგება ქალაქს, იმიტომ რომ დარწმუნებულებს ყავს ზაღლის სახლში, რომელსაც სპეციალურ ადგილზე ვერასეირნებს, ძალიან ბევრი არის მოჭიდავე, რომელსაც ქართული ჭიდაობაც უყვარს და იცით, მალხაზი არის სუმოს აქტიური გულშემატკივარი და იცით, რომ სუმო არის იაპონელების ეროვნული სპორტი და ასევე ჩვენთვის იგივე მნიშვნელობის არის ქართული ჭიდაობა, რომელიც კულტურული მემკვიდრეობის არამატერიალურ ძეგლად აღიარეს შესაბამისად. აკაკი, გახსოვთ ბევრი პროექტი არის, აქვს იდეები წარმოდგენილი? კი, ავტორები თუ გახსოვთ? ავტორები, რა თქმა უნდა, მეტნაკლებად გვახსოვს. შეგვიძლია ვუთხრათ მაყურებელს ავტორები, იმიტომ რომ თუ თქვენ არ იცით, რომ თქვენს მეგობრებს რაღაც კაი იდეები აქვთ, აი ამის ხათრით მაინც რომ შევიდნენ საიტზე და ნახო რა იდეები აქვთ. მე წავუკითხავ მაშინ ნიკოლოზ კიკვაძე, ქუჩის კალათბურთის იდეა ეკუთვნის ნიკოლოზ, გაბრიელ ღვინიანიძეს მოხატული ლუქები, ანუ იგივე ჭარტი, ბათუმი დოც ნინო ბასილაძეს, ჭიდაობის ნახევრად ღია ტიპის საჭიდაო მოედანი პაატაურიად ყოფილს, ძაღლების პარკი მეულუც საბაშულს ეკუთვნის და ელექტრონული შთაბეჭდილებების წიგნი თეიმურაზ დიასამიძეს. ასე რომ თუ გეცნოთ ეს სახელები და გვარები, უბრალოდ შედით თქვენი იდეა ბათუმს ამ გვერდზე და გაეცანით ამ იდეას. მაგრამ მაინც მეგობარს უნდა უჭერთ მხარს, რომელი პროექტიც? მეგობრის ხათრით შემოდით და მეგობრის ხათრით შემოდით და მე რაც მოგეწონებათ იმას დაუჭერთ მხარს. მოკლედ დღეს ეს იყო ჩვენი ჰეშტეგები. მნიშვნელოვანია თქვენი მონაწილეობა. ეს ეს
იყო ჩვენი ჰეშტეგები, აკაკი გვიანიძე და ნინო ჩხაიძე იყვნენ ჩვენი სტუმრები პროექტზე შენი იდეა ბათუმს. ჩვენი დღევანდელი გადაცემა პრინციპში ამით დასრულებულია და ხვალ 7 საათზე ახალი შემართებით, ახალი ჰეშტეგებით, ახალი თემებით. 7 საათი ჰეშტეგის დროა, დაიმახსოვრეთ. ნახვამდის. კარგად იყავით.